ნამცხვრის სახლი ახალციხე გთავაზობთ, სადღესასწაულო ტორტებისა და ნამცხვრების ფართო არჩევანს. Გვეწვიეთ ქალაქი ახალციხე კოსტავას 61, ან დაგვირეკეთ. Რას ფიქრობენ ადვოკატები ნაფიც მსაჯულთა ინსტიტუტზე? ბოლო წლებში რაღაცა დაკარგა, აი პროგრესი. Არ პროგრესირდება პირიქით, ჩემი აზრით, პირადად ჩემი აზრით, უკან დაიხია ნაფიც მსაჯულთა ინსტიტუტმა. რისი ბრალია და რასთან დაკავშირებით მოხდა ესა, ვერ გეტყვით რა. იმიტომ რომ ვთქვათ, ერთ-ერთ შემთხვევაში ვერ გამოიტანეს ვერდიქტი ნაფიცმა მსაჯულებმა, ან თუნდაც გამამართლებელი გამოიტანეს სხვა შემთხვევაში, ეს არ ნიშნავს, რომ ამიტომ ეს უნდა გავაუქმოთ. ეს არამც და არამც, პირიქით, ბრალდება, პროკურატურა უნდა დაიხვეწოს. ვფიქრობ, რომ ნაფიც მსაჯულთა ინსტიტუტი არ უნდა გაუქმდეს და პირიქით ვფიქრობ, რომ უნდა გაძლიერდეს და დაიხვეწოს. Მე ვფიქრობ, რომ აღნიშნულ საკითხთან დაკავშირებით სერიოზული ცვლილებებია ჩასატარებელი. ამ ფორმით, როგორიც არის ახლა ნაფიც მსაჯულთა ინსტიტუტი, არ უნდა იყოს. ჩემი აზრით, ნაფიც მსაჯულთა სასამართლომ უნდა განიხილოს მხოლოდ სამოხელეო დანაშაულებები.